დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, გრძელდება შუა დღე, შემოგვერთდა მომდევნო სტუმარი. ვისაუბრებთ ფუტკრის რძისა და მისი სამკურნალო თვისებების შესახებ, თუ როგორ შეიძლება მისი გამოყენება. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებს ქალბატონი ვენერა სტეფანიშვილი, აკადემიკოსი, ბიოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი. მოგესალმებით, მადლობთ პირველ რიგში მობრძანებისთვის. ქალბატონ ვენერა, ვისით რომ გამოკვლევები დადგენილია, რომ ფუტკრის რძე არის კომპლექსური და მდიდარი შემადგენლობის პროდუქტი და მისი სასარგებლო თვისებები ბევრ დაავადებას კურნავს. თუმცა რა დაავადებებს კურნავს, ზოგადად როგორ უნდა გამოვიყენოთ და პირველ რიგში მისი მიღების საკითხი? კი ბატონო, ჩემ პირველ რიგში მადლობას ვიხდით თქვენ. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. და მადლობას ვუხდით თვითონ სტუდიას, თქვენ სტუდიას, რომელმაც ძალიან დიდი ყურადღება დაუთმო ფუტკრების დარგის განვითარებას და შედეგების ნათლად შანს, იმიტომ რომ ჩვენი პატრიარქის წყალობით და მისი კურთხევით ჩვენთან ისწავლება მეფუტკრების კურსები. ესე იგი თითქმის კი არა, უფასოდ, რა თქმა უნდა, ამიტომ დარგი ისედაც ინტელექტუალური იყო და უფრო მეტად შემატა ინტელექტუალობა, ამიტომ რა ახალი კადრები, რა თქმა უნდა, ახალი კადრები და ძალიან ბევრმა მიიღო კვალიფიკაცია და მე ამ სამსახურს ვემსახურები სხვათა შორის და თქვენი თითოეული სიტყვა ამ კუთხით გამოსდების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან შეიძლება შემაფასოთ, ამიტომ მე დავბერდი ამ საქმეში და რამდენად მისაღებია ჩემ აუდიტორიამ და ჩემ მსმენელებამ და შეფასონ ჩემი კარგი და თვისებები, ხო სწორია? მაგრამ მე ვცდილობ რომ რა შეიძლება. ხო, საქმეები ამაზე მეტყოლებს. რა თქმა უნდა. კეთილი. მაგრამ იცით, თქვენ გამოაცხადეთ მთელი შინაარსი, რა საკითხსაც უნდა წარმართოს, მაგრამ მე მომეცით უფლება რამდენიმე სიტყვა დაუთმო, რა არის რძე. აუცილებლად. იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ მარტო მეფუტკრე სპეციალისტები არ გვისმენენ, გვისმენენ საზოგადოების უდიდესი ნაწილი, რომელიც დაინტერესებულია მეფუტკრეების განვითარებით, მეფუტკრეების პროდუქტებით და თანამედროვე პირობებში აპითერაპიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ აპითერაპევტები საკითხი მოღვაწეობის საკითხი ჩვენს ქვეყანაში ცოტა მოისუსტებს, იმიტომ რომ მიუხედავად რომ საერთაშორისო დონეზე საკმაოდ მაღალი საერთაშორისო დონეზეა, მაგრამ სტატუსი იურიდიული, ვინაიდან ჩვენს ქვეყანას არ აქვს, რომ აი აპითერაპიული მკურნალობას მიიღოს, თუმცა ძალიან ბევრი ყავს აპითერაპევტები, რამდენიმე კაცი ძალიან ბევრი არ არის, რა თქმა უნდა, ქვეყნისათვის ეს, მაგრამ ჩანასახი უკვე არის და დაძრულია ყინული იმისათვის, რომ თავრობა ყურადღება მიაქციოს ამ დარგის განვითარებას, რადგანაც ფარმაკოლოგიური საშუალებებს მე პატივს ავცემ, მაგაზე არ არის ლაპარაკის, არ გაიგო შემასმენელმა, რომ თვითონ მე უარ ვყავი ფარმაკოლოგიური საშუალებები, მაგრამ თვითონვე პრესა, თვითონვე მედიაც აქვეყნებს, რომ აქვს რაღაცა გვერდითი მოვლენების ადეკვატური მედიცინას, რა თქმა უნდა, მაგრამ ფუტკრის პროდუქტები, რომელთა რიცხვი შვიდს შეადგენს, არც ერთს გვერდითი მოვლენები არ აქვს, გარდა ზოგიერთი მათგანის ალერგიული თვისებების, რომელსაც ალერგიული თუ ხარ ადამიანი, მას არ მიიღებს. მაგრამ ყოველგვარი ტექნოლოგიური გადამუშავების გარეშე, როგორც რაც იძლება ფუტკარი ამ პროდუქტს, ისეთნაირად გამოიყენება მედიცინაში. ქალბატონო ვენერა, ვისაც თაფლზე ალერგია აქვს, მან შეიძლება მიიღოს ფუტკრის ალერგია, ვისაც აქვს თავი უნდა შევიკავოთ, რატო იცით, მე ახლა მედიცინას კი არ ვემდური ამ, მაგრამ ალერგია მაინც ბევრ რამეში შეუსწავლელია, ინდივიდუალიზმი კარგად არის. თანამედროვე მედიცინაში დიდი გამოწვევა აქვს, რა თქმა უნდა, ალერგიას ბევრი წინწასული გადადგმული ნაბიჯებიც არის, მაგრამ როგორც ყველა სფეროში, აქაც რაღაცები რჩება, ჯერ კიდევ გაურკვეველი, რატომ იცით, ინდივიდუალური საკითხი, თვითონ ინდივიდუალური მიდგომა კარგად არ არის, აი ყველაფერი საშუალო დონეზეა და ეს საშუალო რომ მოხდეს ისეთ ადამიანს, რომელსაც ალერგიულია, გასაგებია, თუმცა როცა ჯანმრთელობას ეხება საკითხი, აქ სათო საკითხები ისეთია, როცა ჯანმრთელობას ეხება, ეხლა დავიწყოთ ფუტკრის რძით, ისე შემდეგ რა არის ფუტკრის რძე და ისე შემდეგ, ეხლა გეტყვით, 72 მილიონი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ქვეყანაზე თუ დაუჭერებ ჩვენ სტატისტიკურ მონაცემებს და ლიტერატურულ მონაცემებს, რომ არსებობს ფუტკარი, მაგრამ ფუტკარში არაფერი ცვლილება არ მოხდა დღემდე, არის ისეთივე როგორიც წარმოიშვა და ცვლილები არ განიცადა. რას მიაწერენ ამ ამბავს? აი ზუსტად იმას, გენური კორექტორობას. რძეში არის ფუტკრის რძეში გენური კორექტორი, რომელიც მაგალითად სადაგზა ხო იცვლება ნივთიერებათა ცვლა, ან რაღაცა ცვლილებები მიდის, ის აღადგენს ამ გენურ კორექტორს და ამიტომ არის, რომ ამდენი წელიწადი ფუტკარმა თავი შეინახა ისე, როგორიც არის დღეს. აი ამბობენ, რომ მეფუტკრებიო, ალბათ არ ხდებიანო, იცით რატომ? ვინც რძეს ღებულობს, მეფუტკრები მას სიცოცხლე უხამზდება. ძალიან ბევრ დაავადებას კურნავს ხე, მარტო. და ძალიან ბევრ დაავადებას, თითქმის არ შეიძლება დავასახელოთ ისეთი ორგანო, ისეთი სისტემა, რომელსაც არ მოქმედებს. აი თუნდაც წარმოიდგინეთ ახლა, რომ მეფუტკრებს ზედა სასუნთქვის ზების ამათყოფობა არასდროს არ უჩნდება. და იცით, როცა ფუტკართან მუშაობენ, როდესაც ახტიან სკას და
სურნელოვანი პროდუქტების სუნი ამოდის, თუ ყავლის პერია, თუ ჭეუა, თუ თაფლია, თუ დინგელი და ასე, აი ამ ბუკეტს სუნჩავს, გაიგე და ყველა სამკურნალო თვისებები აქვს ჩემო კარგო და ეს სამკურნალო თვისებები აზრს, მხნეობას, სიცოცხლის ხანძრობას და სხვა. ეხლა დღეს ჩვენი თემატიკა ისეთი არის, რომ ყველა პროდუქტები რა დროში კონკრეტული შეზღუდულებებია სამთავრო კონკრეტულად ამ მოკლე დროში, რა თქმა უნდა, მე მაქსიმალურად შევძლებ რაღაცა თქვა ისეთი, რომ ეს ჩვენ მსმენელს გამოადგება. როგორც პროფესიონალს ისე არ ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის. ეხლა არის, როცა ჩვენ ფუტკრის რძეზე ლაპარაკობთ, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის სადედე ფუტკრის ძეს. მაგრამ სადედეს რომ ლაპარაკობთ, ჩვენ ისე არ უნდა გავიგოთ, როგორც ზუზუ მწოვრები, რომ შვილებს ზვიან ზუზუ საშუალებით რძის გადაცემ. ეგრე არ აქ სულ სხვა სქემა მუშაობს, იცით? ფუტკრის ოჯახი დაყოფილია დედრობით და მამრობით სასქესო ორგანოებით. ატარ სახელმწიფოა რეალურად. რა თქმა უნდა, სახელმწიფოა და ეს მდედრობითი სასქესო სქესის ინდივიდები დაყოფილია ორ ჯგუფად. ორ ჯგუფად ისინი დედრობიც მიეკუთვნება დედა ფუტკა, რომელიც ერთია სტაში. დანარჩენი 20000, 80000-მდე არის მუშა ფუტკრები, მაგრამ მუშა ფუტკრები, აი ზუსტად დედა კი არ აკვებს ფუტკარს ბარტყს თავის დადებულ კვერს, თავის ნაშიერი არ არის, მაგრამ შვილებს ესე დავარქვათ, ხო? კი არ აკვებს. არამედ მას მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფუნქცია ვალია. მან უნდა დადოს მხოლოდ და მხოლოდ კვერცხები. კვერცხს იწყებს ერთეულებიდან, ასეულებიდან, მე აქტიურს. რამდენი ხანი ცოცხლობს დედა? აი ხლა ყვები მაგას. არ გასწრებს. დედა ფუტკას ძებს აქტიურ სეზონში ღეღამში 2000-მდე კვერც. თქვენ წარმოიდგენთ ახლა რამდენი ხელ ძე უნდა კონდეს ძეს, რომ 2000 დააპუროს, ხო სწორია? ამიტომ ბუნებამ სრულად სხვა სქემა შეიმუშავა, როცა დაიბადება ფუტკარი. დაიბადება ფუტკარი იყოფა ორ ჯგუფად, მუშავ დედრობით სქესის ინდივიდები. დედა ერთია. ერთი დედა ყველაზე დიდია. 2.5 სანტიმეტრი ზოგიერთ 3 სანტიმეტრამდეც კი აღწევს, თუ რეკორდულები არიან. ცხოვრობენ 4-5 წელიწადი ფუტკრები. და ფუტკრები და ძალიან პროდუქტიულები არიან, როგორც ვითხარ, 2000-მდე კვერცხდებიან. აი დაინტერესა მეცნიერებას რა ხდება ამაში, რომ მაგალითად ფუტკარი ესე შრომით მუშაობს, მუშა ფუტკარი მოღალი როქვია და მუშა ფუტკრები როქვია და მუშა ფუტკრებიც ორ ჯგუფად იყოფიან, ციცა ფუტკრები და მოღალე ფუტკრები. ციცის ფუნქცია თვრამეტად დღემდე გრძელდება. მან რა უნდა გააკეთოს ციცამ? უნდა მოუაროს ფუტკარს, უნდა კვებოს, უნდა რძით კვებოს, სანიტარულ ჰიგიენურ პირობებში უნდა დაიცვას ტემპერატურული რეჟიმი და ასე შემდეგ. და ძამბები ახლა ჩვენ არ გვაქვს დრო, ახლა მართლა ტელექსია რომ გამომივიდეს, ხო სწორია? ამიტომ ჩვენ მოკლე-მოკლე შემიძლია რომ ვთქვა, ამიტომ თვრამეტ დღემდე ასაკის დენდრობიტის კესის დაბადებული, რომელსაც მუშა ქვია, ეწოდება ძიძა ფუტკრები. აი ძიძა ფუტკრების როლში შედის სადედე რძის გამომუშავება. საერთოდ ჯირკვლოვანი სისტემა არის გამგებელი მთელი ფუტკრის ოჯახის წარმართვისა და ცხოვრებისა. 24 ჯირკვალი აქვს ფუტკარს, გამიგეთ და მე ახლა 24-ვე ცხოვრებას შევეხები, ვინაიდან თქვენი კითხვარი სხვა არის. ამიტომ საკლაპავ მილში, აი ზა პირის გულში არის საკლაპავის ჯირკვალი, ზედაყბის ჯირკვალი და ქვედაყბის ჯირკვალი. აი ეს ორი ჯირკვალი ემსახურება სადედე ნივთიერების გამომუშავებას. სად არის საიდუმლოება? რატო ჩნდება მაგალითად პატარა ფუტკარი, რომელიც ღედაღა მუშაობს, 21 დღიანი ციკლია ბიოლოგიური განვითარების, დედა ამხელა და 16 დღეა. ფუტკარი თვე ნახევარს ცოცხლობს აქტიურ სეზონში და 3 თვემდე დაუშვათ, მაგრამ დედა ფუტკარი 4-5 წელი, ზოგიერთი 8 წელიწადს ლაპარაკობს. მას რა ხდება ეს? რა არის ფუტკრის ძე? სიცოცხლეს უხანგრძლივებს. სიცოცხლესაც უხანგრძლივებს, ენერგიასაც უმატებს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი. დედა ფუტკარი ამით იკვებება ფუტკრის ძე? აი ზუსტად ესენი რომ გამოიმუშავებენ ძის მაგვარ ნივთიერებებს, ვის კვებავენ? კვებავენ მხოლოდ დედას. დედა მხოლოდ არა, ფუტკარ ბარტსაც კვებავენ. დედა ფუტკარი რო არ იკვებებოდეს რძეთ, ძით ის არ დიდხანს სიცოცხლეს, რომ თაფლი ჭამოს, მალე მოკვდება. მაგრამ რძეში ისეთი ნივთიერებები, რომელიც სიცოცხლის გახაზების საშუალებას აძლევს დედას, გაიგე და ამიტომ ეს დედა ფუტკარი დიდხანსაც სიცოცხლობს და ეს არის იმპულსი იმისი, რომ მან უნდა კვერცხი დადოს. თუ არ მიიღებს რძეს, დედა კვერცხს ვერ დადებს, გამიგეთ? ამიტომ ძიძა ფუტკრის მოვალეობა შეადგენს, რომელთა დღეთ არაოდენობა დაბადებიდან 18 დღემდეა და ძის გამოყოფას კი 2 დღიდან იწყებენ ფუტკრები. არა, აი, კვებონ
დედაფუტკარი, დედაფუტკარიც უნდა ყვებონ და ბარტყიც უნდა ყვებონ. Მაგრამ ეშმაკობა იცი სად არის ჩადებული, ეშმაკობა კარგი რაღაცა, რა თქმა უნდა. აქ ორი ჯირკვალია, ზედაყმის ჯირკვა და ქვედაყმის ჯირკვა. ზედაყმის ჯირკვალი ზის მაგვარ ნივთიერებებს გამოშვებს ზის ფერის. აი ამას ხმარობენ დედის გამოსაყვანად, ამას ხმარობენ დედაფუტკრის საკვებად და დედაფუტკას დედაც ხო გამოყავთ ფუტკრს. აი ამათ მთელი სიცოცხლის მანძილზე ღია ბარტყობის პერიოდში სულს ჯირკვებავენ, მაგრამ ქვედაყმას მის ჯირკვალს არ ურევენ, გაიგეთ? აბარისთვის არ ქვედაყმის ჯირკვალი, ის მიერ გამოყოფილი სეკრეტი, ეს საჭიროა მუშა ფუტკრის, მოღალი ფუტკრის და მამალი ფუტკრის დასაკმაყოფილებლად. კეთილი, ქაპიტონ ვანდერა, აი მე ვიცნობ თქვათ მე ფუტკრებს, ყოფილვარ შეხვედრაზე, შეკრებებზე მე ფუტკრებს და საუბარი იყო და გაჟღერდა კიდევაც ეს ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრი აწარმოებს თაფს, თქვათ თაფლის სხვა პროდუქტებს, მაგრამ არ აწარმოებს ფუტკრის რძეს. რა ამ განაპირობებს ამ ყველაფერს და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში წარმოება ამ კუთხით როგორია ფუტკრის რძის და მისი რეალიზაცია? ეხლა საერთოდ მე ფუტკრეობა ასოცირებულია თაფლთან. როგორც მე ფუტკრობას იყვი, ესე იგი უნდა წარმოგიდგება. თაფლი წარმოგიდგება პირველად. მაგრამ აი მე-19 საუკუნიდან როგორც ყველა სფეროში მე ფუტკრობაში განვითარება მოხდა მეცნიერული შესწავლა. აი მეცნიერული შესწავლის წინა პლანზე წამოაყენა მთელი რიგი საკითხები მე ფუტკრობა თურმე რამხელა პროდუქტებს საქმნის გამიგეთ თაფლის გარდა ხოქრის ვინდგელს ქმნის ყვავილის პერს, ჭეოს, რძეს, სვილს და ასე შემდეგ, ხო? და პირველი დამამტვერიანებელი კიდე ეს არის თაფლოვანი მცენარების ფუტკარი, ხო? და ამით უფრო მეტ შემოსავალს აძლევს ქვეყანას დამამტვერიანების ვიდრე მაგრამ ამ პროდუქტებით, მაგრამ ამ პროდუქტებთან ღირსეულად დაიფუძნა თავისი ადგილი და ჩვენ წელთაღრიც უნდა დღემდე აქტიურობას არ კარგავს და განსაკუთრებით უფრო მეტი აქტიურობა შეიძინა. მაშინ ისეთ როგორ გავაკეთოთ სხვა ქვეყნებთან შედარებით, რომ გვითხრათ, სხვა ქვეყნებთან შედარებით როგორია წარმოება ფუტკრის რძის? აი გეტყვით განაცხადებს, საფრანგეთი ძალიან ბევრს ზეს უშვებს, უშვებს იაპონია ძალიან დიდი. იცით რა არის ჩინეთიც, რა თქმა უნდა, მაგრამ მე დიდ უპირატესობას ჩვენ რძეს ვანიჭებ, იმიტომ რომ ჩვენი კლიმატური პირობები, ჩვენი ფუტკარიც ხო განსხვავებულია. ფუტკასო დავანებოთ თავი, რომ განსხვავებულიც არის დაუშვათ და ჩვენი კლიმატური პირობები, ჩვენი სამყარო, მცენარეული სამყარო ეკოლოგიურად სუფთა შედარებით სხვა ქვეყნებთან, დამიჯერეთ ამას გულწრფელობით, შეიძლება უყურადღებობა ჩვენთან მეტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ბუნება გვყავს ისეთ, რომ ამ ნაკლს თითქოს ასორებს, გამიგეთ? ეს არ ნიშნავს იმას, რომ გულხრით დავიკრიფოთ და ჩვენ და ბუნების დანგრევას ველოდოთ, პირიქით უნდა შემინარჩუნოთ ჩვენი კლიმატური პირობები და ჩვენი სამყარო, რა თქმა უნდა. და ამიტომ ჩვენი ხორცი განა შეიძლება შეადა რუსეთში, რომ წასულა, მე რუსებს პატებს აცემ, ახლა მე მაგიტომ კი არ ვლაპარაკობ, მაგრამ ის რომ ხორცი შეჭამდა საქართველოს განერთიდეგი გემო აქვს, ან და სამტრედის ქათამს და იმ მაგათა ფერმის ქათამს ერთი გემო აქვს, არა, ჩვენი პროდუქტი ყველაფერი დინაყველი იყოს, ყველაფერი არის ძალიან სასიკეთო. თვით ადამიანებიც ხო თვინიერებია, ჩვენი ფუტკარი თვინიერია. ყველა მიაწეს, რომ ქართული ფუტკარი იმიტომ არის სოფლიოში ცნობილი, რომ გზელ ხორთუმიანი. კი ბატონო, თავის დადებითი აქვს გზელ ხორთუმიანობას, მაგრამ ეს გზელი ხორთუმიანება ბუნებამ განაპირობა იმ რეგიონებში, სადაც ღრმად მოთავსებული სანექტრებია და ბუნება არ დატოვებს მშიერს ფუტკარს, იქ დაუგზელა ხორთუმი. გაიგე, რომ ჩამოდიხარ ბარში, ჩვეულებრივი ზომა აქვს, მაგრამ თავარი რა არის ქართული ფუტკარი? ქართველი ხალხი თვინიერება, ყველა ერთს კარგად მეგუებით, ყველა წმილად ცხოვრობთ. ფუტკარიც ეგრე არის, თორსა აქტიური სეზონია, ფუტკათა პირბადეც არ გინდა რომ იმუშაო, როცა მუშაობს და როცა შემოგ დოვლათი, კარგად კაცი გაბრაზდება და ცოლს ეჭუბება, როცა ჯიბეში მიარა. ფუტკრის ნაკმენი კი დაავადებას კურნავს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფუტკრის ნაკმენი ჩვენი იქნება, სხვის იქნება. ყველა წამალი შხამია, თუ არ გამოიყენე იმ დოზირებით და თუ დოზას გადააჭარბე ყველაფერი, არა თუ დოზამდე გამოიყენე ყველაფერი სამკურნალოა და დოზას გადაჭარბე. კეთილი, ქაპიტონ ვანდერა, გუთხათ მაყურებელს როგორ უნდა მიიღონ? არ ჯერ არ მიიღონ, ჯერ მაყურებელს არ მეტყვი, მაყურებელს ისე რა უნდა, რისგან შედგება რძე? რძეში არის ძალიან ბევრი სასარგებლო ნივთიერება, ცხიმები არის 17%, ჯაღამი და ნახშირწყლები უნდა დამეწყო. ნახშირწყლები არის მაშინ ძალიან დიდი რაოდენობით, 60-70%-ზე, ხანდახან მეცაც ამბობენ ავტორები. ეს ნახშირწყლები ზუსტად აძლევენ ტკბილ გემოს, აი ამ რძეს. გარდა ამისა არის ცხიმოვანი ნივთიერებები, ცხიმოვანი ნივთიერებები 17%-ია. ეს ცხიმოვანი ნივთიერებები უწყობს ხელს საკვებ ცხების განვითარებას, ძალიან დიდი რაოდენობით შეუძლია. გენური კორექტორზე უკვე თითქმის და აღარ ვიწრო, არ გავინოვარებ გენური კორექტორი, ზუსტად მუტაციების აღდგენას ახდენს, თუ კი რაიმე დარღვევა და შენარჩუნებული აქვს დღემდე ფუტკარის ისტუსებები, რისთვისაც გააჩინა ბუნება. გარდა ამისა არის, რა ქვია, ნახშირწყლები, ხო ვთქვით, ცილები, ცილები არის
დიდი რაოდენობით 19%-ამდე 18%-ამდე ზუსტად ეს ცილები არის ისეთი ნივთიერება რომელიც რძეს უკარგავს მალე თავის ეფექტურობას და პობიტ ბაქტერიებს აჩენს და ამიტომ ძალიან კურატებას მოიწევს შენახვის პირობებს დამზადების პირობებს და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ვინც ამზადებს თქვენ ახლა კითხვაში ზაც შემი კითხეთ იქ რაღაცა ნაწილი იყო და ამასაც გეტყვით რომ რატომ არის რომ აი მე ყველა არ მიმართავს ამ ძალიან მაღალ პროფესიონალურ ცოდნას მოითხოვს იცით ასაკობრივად უნდა იცოდე გარჩევი ერთი დღის ჭია ოდისგან ისგან სხვადასხვა ორი სამისგან და ოთხი დღის ჭიიდან რომ რძე აღარ უნდა მიიღო ეგეც უნდა იცოდეს რატო არ უნდა მიიღოს იმიტომ რომ ოთხი დღის ჭიას უნდა პირის აპარატი მანამდე სამი დღე თუ სუფთა რძით იკვებებოდა ამის შემდეგ ყვავილის მწვერით იკვებება ის უკვე აღარ გამოდგება რძის ასაღება აი ძალიან პროფესიონალურია რა ცოდნა მაგრამ დღეს უკვე იცით როგორ განვითარდა ჩვენთან მეფუტკრეობა მართალია სახელმწიფო ყურადღებას არ გვაქვს ეს სათანადოდ როგორც უნდა გვაქცევდეს მაგრამ მოხდა ეგეთი რაღაცები სულ შეცდომით დაშვების ახლა ცდილობს ახალმთავრობები მან გამოასწორონ მაგრამ ალბათ დადგება ეგ დროც რა ძალიან გულსადკენ გული მტკნა და იმიტომ დავაღია რომ ეხლა ტელევიზიის საშუალებით ინსტიტუტი ქონდა ინსტიტუტი აღარ აქვს 55 წლის იუბილე რომ უნდა გადაიხადათ ისე მოგხსნეს და ისე გაგვანადგურეს არც კი გაგვაფრთხილეს ამდენი 55 წლის ნამაგარი რომ სოფლიოს გავაგებინეთ რომ სოფლიოში არსებობს ყველაზე მაღალი შეფასების მქონე ფუტკარი სამი ოქროს მედალი დაჯილდოებული 1000 კონგრესებში მონაწილეობით აში დასაკვირვებლად კი მივიოდი ჩვენი ნამუშევრების გამოსაქვეყნებლად არაფერი ყველაფერი დაიღუპა არაფერი არ დარჩა იცით საჯიშები აღარ აქვს კარაფი და ცოტა რთული სიტუაცია შეიქმნა. უბრალოდ აი ეს საყვარელი დარგი რო არ იყოს და შემოსავლენი დარგი რო არ იყოს, ეს წაიშლებოდა ეს დარგი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ოჯახის ბიუჯეტის შესავსებად, როდესაც ეკონომიკური გრევისტი პროცესები იყო, ხალხი დარჩა უშევარი, რა უნდა აერჩია, აერჩია მეფუტკრეობა, რატომ? იმიტომ რომ რა ჯობია ფუტკართან მუშაობა დილითა როდესაც იმაში ამ და ქარში თოვლში, მარტო წყნარ ამინდში და თანაც სურნელოვან ბალახთან და მცენარეთა სამყაროში. ამიტომ გამრავდა ამით რა მოხდა ხალხი დაუახლოვდა სოფელი შეიყვარეს სოფლელების პატივისცემა დაიმსახურა სოფლელებმა ქალაქელების განსაკუთრებით გულში და ამიტომაც ეს დარგი არ შეჩერდა სულ არ მოაქციო ყურადღება მაინც იქნება და იარსებებს ეხლა ქალწონა ვენდრო ცოტა დაგრჩება უნდა ვისაუბროთ აუცილებლად გამოყენების პირობებზე და შენახვის პირობებზე საინტერესო საუბრობთ მაგრამ არა მართალია ეხლა მე ხო ვიცი, ხა პირველად არ გამოდიარ ვიცი თქვენი შესაძლებლობები და შესაძლებლობაც ვიცი და ხა. ეხლა რა ქვია, რა თქმა უნდა, როდესაც ვაგროვებთ და თავისი ტექნოლოგია, თავისი მეთოდიკა და ის ყველა ძალიან კარგად იცის, უნდა იყოს სპეციალისტი ოთახში, რომელიც შიდა ტემპერატურა, სკიშიდან ტემპერატურის ტოლფასი უნდა იყოს, იმიტომ რომ ბარტი იზრდება 32-36 გრადუსის პირობებში და იქ ხდება მათი კვება და ამიტომ ეს ტემპერატურული პირობები და ტენიანობა უნდა იყოს დაცული იმ სამყოფელში სადაც შენ მუშაობ. მე პირველი აუცილებელი, როდესაც რძეზე მუშაობენ, ის რძე არ უნდა შეახედოს მეფუტკრე მზეს და დღის შუქს, იმიტომ რომ ყველაფერის პროდუქტი იქმნება და იხარჯება სიბნელეში. ამიტომ ესეც უნდა დავიცოთ. ეხლა ძალიან შორს წავალ, მე რო ვილაპარაკო არ ვერ დამაჩერებთ. ხო და ამიტომ ჩვენ ეხლა საქმე რძეს ვინც იღებს, არა მუთქილაში უნდა იყოს, მუთქილა, რომ გარედან ფოტოქიმიური დაშლა არ მოხდეს სინათლის ფიზიკებით. რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს ეს პროცესი, რომ ავსოს, თილა უნდა არა დიდი, არამედ ცოტა პატარა, რა თქმა უნდა, სახურავსა და მასა შორის თითქმის აირი აღარ უნდა იყოს, ისეთი უნდა იყოს, გაიგეთ? არ უნდა, აი მე ვერტყვი ახლა მოსახლეობას თუ მისმენენ, თუ ვისაც რძის ყიდვა უნდა ეს უნდა იყოს მოთეთრო, მოკრე, მოფერი, ყვითელი არ უნდა იყოს, ყვითელი თუ იქნება ეს იმას ნიშნავს ცხიმოვანი ჩანართები თუ გაჩნდება, ცხიმოვანი ჩანართები. და მუქი უნდა იყოს ის რაშიც არის მოსავსებული. რაშიც არის მუქი უნდა იყოს, ვინც აგროვებს, მაგრამ ჩვენ ნაკლამხარებასაც მიწყვირა, რომ დინახავთ ეგ უკვე მომხმარებელი ყიდულების მაგას და არის შპრიცებში და მე მაგალითად ცხენია კიდევაც რომ ამას ვლაპარაკ 21 საუკუნეში შპრიცი ჩასმული იყოს და თეთრ გამჭვირვალებაში, მაგრამ ამაზედაც მუშაობს უკვე. იცით, უცბად წინ ცხოვრება არ მიდის, იცით, ყველა რაღაც ინახდება უმუშევრობაში. ნაბიჯი ამიტომ აი მე ჩამოვთვალე ხო უკვე ეგა რომ მოყვითალო ფერი არა მოყვითალო არ უნდა იყოს მოყვითალო ფერი მიდის
Հայրիս բուշտուկի արուն է, ոս Հայրիս բուշտուկի ես իմաս նիշնացով իմ դամջալվա շեղուցքովս խելս։ Հերմիցի դիշերիս սխատաշորի սամինաշի էրտետի կոնպոնենտի արիս զիսա, ռոմելիս սոք ոսդա, ոպատ բաքցրերիս սպովսդա, Սոգի ամբովտոտք ոտ մացի ուրիս տեմպերատուրը։ Մացի ուրիս տեմպերատուրը, սախին ուրիս տեմպերատուրը, զոգի ակետեպս մագալիտատը շեմավ սեմել մի վտերի բեպտան էրտատը ձետա ժելատ ենտան դատես շեմտերը։ Արապուչեպս սակմես, ես արի խուտ է էպշույթ գրադուս է շենակուլի, նսակ են ուրիս կոյդա պոլկազ է, պոլկատու տարոզ է, ոտիչ մովիտ խորոսույն չարտվամակ, խոտա, համիտով, իկունը շեվինա խոտը դա, մերը գամովիտենեպս Ոտխից վետի արի որասի միլիգրամի, միլիգրամի, որաս միլիգրամի, ռոցալ գրեշի արդխել խամտեն էր, խան էրդխել խան գաչնել, թու պրոպիլակտիկիս միզնիտի կենել, բածլի էրդ է, դասխահատաս է, շեմ դեկ իմ ձալ է բերջամունատուալի է, ռատպանուտ է էրտխել դա, թու ամանդ ոպիխա դա, ռաղացա գինդա, այմ ագադա լակտացի է կալս ագուչ իրսամբավի, Ակ մակ չամոց է, մեմի ծոտ իրու է սակետ խիկն է, ոտ է դա ծինասը ռամդեր միտ ռեցեպտի դա ու իմի դիտ է է Ակրասկա գոցնովտ Այ եխլավ է, եխլավ են ծուշիրա ռամդեր մի, ռամդեր մի մակ, ռամ Հիկ Ես խողտ կյտրում հավալ նայրի ազրի արձևոս, մի շեն ախուազ է, մագա շամող արի բեմի շամող է միսավուր է, այյ, յորիշիս է, կատիրի, մաշին իստը միուցետ, առ, մոյցետ է, տեղլար, միպով է, միպով է, անեմիս դրոս, Այ անեմիս դոս ձալիենք արդ շետեք սիզիլ է բարատ ունտերով հեմոգլոբինիս, դա ացևը սիցոյս, դա էրդորդտեպիս մոմատևաս, անեմիս դրոս սամի ոտխիկ միրիս գան մավլոբաշի, դղեշի սամ ջեր, որասի միլիգրամիր ձե էմիս կեշ մոսար մոտավզելի։ Ոտխից մի մեորեպ, ոտխից մետի։ Սպեսիտ ռոտեսաց միաց է միտարա ռոգան մոտի ենոտի գիտան։ Ոել ասեք արդի սազոմիշ դանակ շպեսից դանակ ոպիկի արարի ծվետի է, ծվետի, ովոլդիս երդի զոմիսարի դա, երդի ծոնիսա դա, աղթ ծտոմի լեպա, ծալի մինակրադասա դա թիտո չայիս կովզի տղեշի ճամոս, ռակի օրջեր, դիլիտ ուզմոզ է, ռատքման կոյլապերի ուզմոզ է, ռատոմ ուզմոզ է, ինտոր ուգուչի ռոտեսաճարիս տավի սուպալի, իկ էպիտել էր ուջրդ է դախապուլի արի եմ, չի երի էդ ունդար շոբիարովիս շեմդեկ էրիոր չի է ծխմարով են ամիսրով զրձեք արգատ չավուրդես, իմտորով ձալիան ապարտով էպս, սարձև է ջիրկուլ էպս դա ձարգով էպս, մեր է կուչիս դա թորմետ գոջաց ուլույս դրոս, էրդի աստան շեպարդեպիտ, Երդի չիկամ բորջումից խալի գադավակոլոտոր կարգատ գամորեց սխոս պիրշի արսեպուլի նիվտ երեպեմի ու չայի տանուս, շեմ է գվիզլիս անտեպիս դրոս, գաղ դրո, կրոնիլ ուրի հեպատիտիս, ծիրոզիս դրես, էրդի աստան դղեշի ենիս կեշ մոտավսի բիտքուլավ, շակրենի դիաբետիս դրոս, շակրենի դիաբետիս դրոս, դրես խանգզլիվ է էպսի թվիա, էպսի թվիս գարմալուբաշի, դիլիտ ադրե միղեբամդ, սաչմիս միղեբամդի ատիցութիտ ադրե, սամջեր դղեշի միղեպս ռակույա,
სიმცირე შაქრის რაოდენობისა. ეს ძალიან გამოცდილიც არის და ბევრად უკეთესი ვარიანტია დიაბეტიანებისთვის. იმიტომ რომ ზოგჯერ იცით რა არის, ექიმები უკრძალავენ თაფლის მიღებას. არ ეკუთვნის ამას რა, მაგრამ აინც მინდა გითხრათ, ვიცახართ დიაბეტით დაავადებულები, მეთქვით რომ მიიღოთ, მეც თვითონ დიაბეტიანი ვარ, მიიღეთ აკაციის თაფლი, რომელიც ფრუქტოზისაგან შედგება. ფრუქტოზა ეს ისეთი შაქარია, რომელიც ჩაკრისტალებას ორგანიზმში და მონელებადია. აი გლუკოზიანის შედარებით გლუკოზიანს უნდა ინსულინის ხმარება და ფრუქტოზას არ ჭირდება. გარდა ამისა, ნევროზების და ისტერიული დაავადებების დროს და რაღაცა ნახევარი ჩაის კოუზი, რძე და თაფლი 100-ზე. ეგეც უნდა მიიღონ და მუნდა ეს ახლა მე რეგი დაავადებებია, მაგრამ ნაწილი გავაჟღერებ ჩვენ თუ გაეცნო ჩემ წინს, მე მაქვს გამოქვეყნებული აი ძველი ხალხური მეთოდიდან დღემდე არსებული აპითერაპია. იყიდება წიგნის მაღაზიებში, როგორ ხია კაპიტანო? მე ფუტკრეობის გზამკვლევი აპითერაპიით. იყიდება მაღაზია ფუტკარაში. ჯერჯერობით იქა დარჩენ, იმიტომ გაიყიდა უკვე. ისასრულია. კაპიტანო ვანდერო, ძალიან საინტერესო საუბრობთ და სწრაფად გავიდეთ. რა თქმა უნდა, ფიქრობ რომ ბევრი საინტერესო რჩება მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. მე ეს ზე ისეთი საკითხია რომ ხალხსაც და იმედი მაქვს რომ ეს დარგი კიდევ უფრო მეტად განვითარდება. არც არ შეიძლება რომ ქვეყანაში ხელშეწყობა ნელ-ნელა იზრდება და მოვლენაზე რომ ინტერესიც არის რა ყველაზე მთავარია. კაპიტანი ვენერა სტეფანიშვილი აკადემიკოსი ბიოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი საუბრობდა ფუტკრის რძის სამკურნალო თვისებების შესახებ. ჩვენ დავემშვიდობებით კაპიტანს და ვაგრძელებთ ჩვენ დღეს ცოტახანში ისევ ახალი თემით ბრუნდებით. ლიტერატურული ფესტივალი მხარამზეობა 2016-ის როდეს იქნება ჩვენი საუბრის თემა ცოტახანში სტუმრებთან ერთად ბრუნდებით.